So she even put it under the outer. That's a cool idea. Yeah, thanks for me. I'm sure you should. I'm sure you should. I'm sure you should. I'm sure ანუ ამის ზომიდან გამომდინარე დიდი ხნის არ არის ეს სიმსივნე. როგორი გვიანი იყოს პუნალობა, ხო? აი როგორც იმუხიანელს ხონდა, ისე არ აქვს. ნუ საშუალო ზომის, მაგრამ ექემდებარება პუნალობას. Ასტაზებიც არ არის გავრცელებული, ისე იგი ერთ ადგილზე არის ლოკალიზებული. Всё. კიდევ ერთხელ მოგესალმებით მეგობრებო, დავბრუნდით პირდაპირ ეს შაიბოდან, ეს აღი არის წეგან ჩაბარებული, რომელზეც ჰქონდა რამდენიმე წუთის წინ პირდაპირ ჩართვა თავშესაფრიდან, გამარჯვებაში არის ნაპოლი და იქ მუნიციპალურ ის ბიჭი და გოგონა ახალგაზრდა მიიკედლებენ, მაგრამ ჯერ არის სამკურნალო უკანა წელიდან სისხლიდან აქვს პატარა კანაზარდი, ჩვენ გადავიღეთ ეხოსკოპია და დასტურდა ტრანსმისიული სარკომა. მაგრამ კარგი ამაში ის არის, რომ მეტასტაზები მუცელში გავრცელებული არ არის და ექვემდებარება ქიმიოთერაპიის კურსის პუნალობას. ანუ შევძლებთ ქიმიოთერაპიის კურსით, რომ მოერიოთ ამ სიმსივნეს. ნახოთ, სავარაუდოდ ხვალიდან ან ზეგიდან დავიწყებთ ქიმიოთერაპიის კურს. შეიძლება მანამდე რაღაც მოსამზადებელი პერიოდი იყოს საჭირო. ჩვენ ამ ინფორმაციას ჩავინიშნავს და მოკლედ ვიწყებთ ქიმიოთერაპიის კურს ამ ძაღლზე. ოპერაცია არ გაკეთდება, ვინაიდან სასქესო ორგანოზე აქვს სისხლი, ძალიან რთული ამ დროს ოპერაცია შეკეთება. სამაგიეროდ ქიმიოთერაპია შეიძლება ძალიან კარგ შედეგს დია, ეს წეღან ჩაბარებული ძაღლია გამარჯვებიდან. ასე თუ ისე გაუმართლა და ძალიან გავრცელებული არ აქვს ჩერს მუცელში ეს კვანძები და არის ერთ ადგილზე ლოკალიზებული. წესით მალე უნდა ეშველოს, იმიტომ რომ დიდი ხნის ამბავი არ არის. კი, წესით ეშველება ყველანაირად, იმიტომ რომ ძალიან დიდი არ არის მოცულობით, არც გარედან, არც შიგნიდან, ანუ ახალი დაწყებულია და საწყის სტადიაზე ქიმიოთერაპია ძალიან კარგად ეფექტურად მოქმედებს მის შეჩერებაში. Ну, ნახოთ. იმედი გვაქვს, რომ ეშველება და ნუ ამის მონაცემები არსებობს, რომ ეშველება. აი ჩავსვათ ხო მაშინ ეს. აი შეკვარი არ დახურულა, ჩვენ აგრძელებთ ფუნქციონირებას და მე დიდი იმედი მაქვს, რომ მოგვეცემა ამის საშუალება და შეწყდება მათონ თამაზელის ბარაშვილის და მისი ოჯახის მისამართით შეურაცხყოფა და ეს აუტანელი ქმედებები. მე ამის დიდი იმედი აქვს. არა, მე იცი რა არის. და მოგვეცემა მუშაობის საშუალება ეს დღეები. თავშესაფრის ტელეფონის ნომერი იყო ლოკალიზებული, რეკავდნენ 1000 გვარ გაუგებარსისულელებს, იძახდნენ და ილანძღებოდნენ, იგინებოდნენ უშორის სიტყვანით, ბატონი თამაზის მისამართი და ასევე მისი ოჯახის მისამართი. ნახეთ ალბათ ვიდეოები იყო ამასთან დაკავშირებით, პოსტი დავწერეთ. ვამხილეთ ფორუმელები თავის მსაკუთრებაში. ბატონი თამაზი როგორც პოლიციაში იყო და განცხადებას დაწერა და არის მოკლევა უკვე დაწყებული ამ კუთხით და იმედი მაქვს დაიჯება, დამანაშავე და შეწყდება ეს ბულინგი და ეს გაუთავებელი ქმედებები მათი მხრიდან, ვინც ამას აკეთებს. არა, უკვე ლეკები ძუძუზე აღარ არიან, ძუძუ აღარ ძე აღარ აქვს. და ლეკები უკვე ერთად პრინციპში გასაჩუქებლები თქვენ ახლობლებსები არის. აი ჩვენ მეორე ზაღლის ყავს და როცა ვაჩვენებთ ექიმს, კიდევ შემოგთავაზებს პირდაპირ ჩართვას, ხა დროებით გავთიშავ მომავალ ჩართვამდე ნახვამდე.